გამარჯობა. Რა თქმა უნდა, სასა ახლა ვიტყვი მოწმედეცაზე, მეხის გავარნის ეფექტს ნაკლებად მოახდენს, მაგრამ დიდი ნაწილი რომ დამეთანხმებით, მაგ ფაქტში დარწმუნებული ვარ. საომეზრობის შეკეთენ არ გაიშვება. Ასე რომ აბსოლუტურად გასაგებია თუ აუგზალა, თუ ბატონ აუგზალა მას თავრობამ ქვეყნიდან გასვლა. Მიუხედავად იმისა რომ შეიძლება ეს ლამაზად არ ჩანდა, მაგრამ თავრობას სულ ბევრად მეტი ინფორმაცია აქვს და საომესთანაც აქვს შეხება. Ეს მომცა ზუსტად იციან საომეს რა შეუძლია გააფუჭოს ბანალურად უბრალოდ სულერულ გამონათქვამებით დაუფიქრებლად ან შეგნებულად. Შორსაწავლა ახლავე მოვიყვან მაგალითს. Მაგალითად გამოცემა LCI-თან ინტერვიუში ჟურნალისტის შეკითხვაზე თუ როგორ ფიქრობს გაასამართლებენ თუ არა ოდესმე სინძინპინს და ვლადიმერ პუტინს გაუტანა პრეზიდენტმა დანალებით აღნიშნა რომ ეს ნაკლებად სავარაუდოა. Მაგრამ არ იქნებოდა ცუდი, ანუ საქართველოს პრეზიდენტმა, რომლის ერთ-ერთი მოვალეობა ცერემონიალურია და ამის სანაცვლოდ ყველას გვარწმუნებს, რომ სინდლეში მეტი შეუულია და ყველაფერი მისი დამსახურება დაწყებული ევროინტეგრაციით და დამთავრებული რეფორმებით, ადგა და პირდაპირ თქვა, რომ მსოფლიოს ორი წამყვანი სახელმწიფოს ლიდერებიდან ერთ-ერთი დასაჭერია. ასევე პუტინიც. მესმის შეიძლება ვიღაცებს გონიათ, რომ პუტინი დასაჭერია, თქმა მაგარი რამეა, მაგრამ ეს თქვენ ან მე შეიძლება ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ ჭიას ვახარებთ. ეს არაფერს არ მოუტანს ჩვენს სამშობლოს. Da, შეიძლება ეს ვინმეს მოიწონოს. ყველაზე კარგ შემთხვევაში ლიბერალი დიასახლისების ლაიქებიც მოიტანოს. Მაგრამ სალომე პრეზიდენტია. Პრეზიდენტი კი უსარგებლო, უუნარო, მაგრამ მაინც პრეზიდენტი. Და შეიძლება ბევრმა საერთოდ არ იცოდეს მისი ფუნქციების შესახებ. შესაბამისად, მისი განცხადებები ცუდად აისახება ქვეყანაზე. Თან გაითვალისწინეთ, რომ ჩინეთს ამ გლობალურ მონსტრს საქართველოსთან მეგობრული კავშირების დამყარების სურვილი გამოუჩნდა და ეს ობიექტურად ძალიან დიდ ბენეფიტებს აჩენს ჩვენი ქვეყნისთვის. Მაგრამ ეს არაა მთავარი. Ყველაფერი კიდევ უფრო საცილო ხდება, თუ გავითვალისწინეთ, რომ სალომე დიპლომატია, თან მაღალი რანგის, ანუ არის ადამიანი, რომელიც პროფესიულად ვალდებულია უხერხულ კითხვებს უპასუხოს და გამოძვრეს ხოლმე. ხო და აქ ჩდება კითხვა სალომეს კომპეტენციასთან დაკავშირებით. Ან შეიძლება უკვე რამე ასაკობრივი პრობლემებია. სამწუხაროდ ყველანი მოკვდავები ვართ და ასაკთან ერთად იწყება ინტელექტუალური შესაძლებლობების გაუარესება. Თუმცა ის არის, რომ ქალბატონ პრეზიდენტზე ძალიან დიდი ხანია დადის ჭორები. რო ის ძალიან მოყვარულია ნეპოტისტური გადახრების. დაწყებული იმით, რომ პრეზიდენტის აპარატი და სამსახურები ნათესავებით და მეგობრების ახლობლების შვილებით არის გავსებული და დამთავრებული იმით, რომ როგორც ჩანს, მავანმა ეს კარგად დაამუღამა და შვილების კარგ სამსახურებში დაუსაქმა. ამისთვის კი ხშირად საჭიროა, რომ სალომემ რაღაცეები თქვას ისეთი, ასე წესით პრეზიდენტი, თუნდაც ნომინალურად და მით უმეტეს ყოფილი დიპლომატი არ უნდა ამბობდეს. Zorobishvili avat tu kargat bolo prezidenti am formatis. Rogor chan chventan vera martlebs pirdapiri archeuli prezidentebi, romlebsats ceremonialuri uplebi aqt. Sheileba ego ar azlebt amis sashvalebas. An salomes aqs zemot moqvanili problemebi, tumsa salomes zorobishvili rom gaagdzela sakartvelos prezidentebis mankeri traditsia romis teli arsi aris is rom periodbo dvapaset, romeli upro tsudi iqo. Ფაქტია. Ასე თუ ისეა, ცოტაც და ეს არაფეთ გამორჩეული ქალბატონის დაამთავრებს საკუთარ პოლიტიკურ კარიერას, რაც არ შეიძლება არ გახარებს.